ჩემი საეტაპო სპექტაკლი როგორ უნდა გითხრათ, ეს იყო ანტიგონე, რომელიც ვითამაშე და მინდა გითხრათ, რომ ეს ყველა მსახიობისთვის ალბათ საოცნებო როლია, თუმცა მაშინ ვერ ვათვით ცნობიერებდი, რამდენად დიდი ტრამპლინი იყო ჩემ შემოქმედებაში ეს როლი. და ამიტომ მე დავიწყე, ასე ვთქვათ, ძალიან აქტიურად დავიწყე ესეთი მოღვაწეობა. ბევრი როლი მაქვს ესეთი, რომელმაც ჩემში ძალიან დიდი კვალი დატოვა. მაგალითად, მაშინ ეხლა კი არის მცირე დარბაზები შემოდის და მაყურებელთან ეს უშუალო კონტაქტი გაქიცი მაყურებელს. როდესაც დიდი სცენიდან უყურებ მაყურებელს, იქ შეიძლება ცოტა რაღაცა მოიპარო, ასე ვთქვათ, მსახიობმა რაღაცა სიხალბე დაპატიოს. თუმცა მასაც მაინც არ კპატიოს მაყურებელი, მაგრამ მაგათად პირველი მე ვიყავი, როდესაც მცირე დარბაზში ვითამაშე მონოსპექტაკლი ჟან კოქტოს ადამიანის ხმა და ამან ძალიან დიდი გარდატეხა პოვა ჩემ შემოქმედებით საქმიანობაში, იმიტომ რომ აი 1 მეტრის დაშორებით მე მომიხდა აი პირდაპირ ეს თვალებში ჩახედვა მაყურებლისთვის და წარმოიდგინეთ მთელი 1 საათი მაყურებელს აი ეს ელაპარაკები და უნდა მონოსპექტაკლი ეცი, აქ უნდა არ უნდა იყოს მოსაწყენი და აქ უნდა თქვა ყველაფერი მსახიობმა და აი აქ ითვლება სამსახიობო შენი ხელოვნება. მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან კმაყოფილი ვარ ჩემი იმით, რომ დიახაც რომ დაუბრუნდით ჩემ მესხეთში. იმიტომ რომ შეიძლება იყო თბილისში და ღირებული უკვე, შეიძლება ძალიან კარგი სტუდენტიც იყო, მაგრამ ღირებული ვერ შექმნა. მე ვთვლი, რომ ჩემი ცხოვრება შედგა, ალბათ თავიდანაც რომ დავიწყო ცხოვრება, დავიწყებდი ჩემ საყვარელ მესხეთის თეატრში, იმიტომ რომ მე მან ძალიან ბევრი სიტყვა მაჩუკა.